რამოდენიმე წლის წინ მეგობართან ერთად ვისვენებდი. ის ძალიან ლამაზი ქალია, თხელი, ეგრეთ წოდებული ფრანგული ფეხებით, განიერი მხრებით. უცებ მეუბნება, როგორ მინდა შენსავით წვრილი წვიმები მქონდესო. შენ მე მეუბნები თქო მაგას, გავოცდი. კიო, მეგონა ხუმრობდა, მაგრამ მალევე მივხვდი სრული სერიოზულობით ამბობდა. სახლში მივედით, სანტიმეტრით გავიზომეთ წვიმები და მიუხედავად იმისა, რომ მისი თვალები ხედავდნენ სანტიმეტრზე ციფრებს, მისი გონება მაინც ძველებურად ფიქრობდა. თუ გონებამ ვერ დაინახა, ქალმა იცის, რომ ლამაზია, მაგრამ ვერ გრძნობს ამ სილამაზეს. საოცრად მშვენიერი ქალები მწერენ და მირეკავენ ტექსტებით. ბავშვობიდან თავი კვაზიმოდო მეკონა, რა აღარ გავიკეთე, ტუჩი, ცხვირი, წარბი, ყვრიმალი. ვეღარ ვჩერდები. მყავს ქმარი და ვარ საშინლად იჭვიანი. მაქვს კარიერა და მაინც ვიტანჯები ბავშვობიდან დაბალი თვითშეფასებით. ჩემთან ამ საკითხების მოგვარება შესაძლებელია მომწერე ან დამირეკე.